სამტრედიაში ბარათაშვილისა და ფარნავაზის ქუჩებზე ადგილობრივი ხელისუფლება რძის სამუშაოებს აწარმოებს. დაახლოებით 2000 მეტრამდე რძის მოასფალტება დაიწყო. მოსახლეობა მიმდინარე სამუშაოებით უკმაყოფილოა და ამბობს, რომ რძის რეაბილიტაცია არასრულყოფილად მიმდინარეობს. ადგილობრივების განმარტებით, გეგმაში არ არის ბორდიურობისა და წყალგამტარი არხების მოწყობა. ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობის ბრალდებებზე კომენტარს არ აკეთებს. ამცოცას ბარათაშვილის ქუჩის ვითომ მოწესრიგება მიმდინარეობს და ფაქტია, რომ ეს არის დღევანდელი სამტრედიის მთავრობის პიარი. ვინაიდან მარტო ასფალტირება ხდება შუა ადგილზე და არა საცალფეხო ბილიკის. ყოფილა შემთხვევა ღამერ უწამოს რომ წყალში გადავარდნილო რა. აი ასეთი დასველებული მისურა დატალახებული და დაუბედურებული. არ არის აი ეს მთავრობა 50 წლის წინ რას გაკეთდა ფაქტიურად ეს ქუჩა დაიკეთა ეს პერიეზი იმის მერე საერთოდ არავის არ მიუხვედია მაგისთვის მოიტანებენ დიდი ლოდებიანი ასე დიდი იმას მოიტანდნენ დაყრიდნენ ამ ქვებს აი ქვებით გამეივსო თელი ცხრილები თელი ის წყლის გასასვლელები და არ აიწყალის ყველა ჩადის ეზოებში.